Gledat suole, bakše stuole. Gindamer, ha? Ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. Google შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთი დვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. Мне нашел на тот, да? Гавамханелот. Вела земнишнего вандрос. Швен, гульши матки в рот эртманец. Радган Гуджера. Ром Картули. Нишнавс. Саугетесус. Луди Зедазени. Ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. ქართული ლუდის კომპანიისგან. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი. აბარა.